მოგესალმებით, მეგობრებო, ბიბლია ყოველ დღე. სახელითა მამისათა, დადისათა, დაწმინდისა სულისათა. ძველი აღთმა დაბადება, წიგნი დაბადება, თავი 25. კიდევ ითხოვა აბრამა ცოლი სახელად კეტურა. ესე იგი, ღმერთი მოწყობს წმინდა იერონიმეს თქმით, ღმერთი მოწყობს თაობებს, რათა შთამომავლობა აღსრულდეს, ხო? ეფრემასური ამბობს, რომ ახალი ცოლი ღმერთის წყალობის გაგრძელებაა. ღმერთის წყალობის გაგრძელებაა. შემდეგი, უშვა ქალმა ზიმრანი, იაქშანი, მედანი, მიდიანი, იშბაკი და შუახი. ანუ შვილები ღვთის კურთხევის ნიშანია, მეგობრებო. იერონიმე ამბობს, რომ მრავალი შვილი ასახავს ოჯახური პასუხისგებლობის სიხარულს. შემდეგი, იაქშანს შეეძინა შება და დედანი. დედანის შვილები იყვნენ აშურიმი, ლეტუშიმი და ლეუმინი. ანუ ესე იგი შთამომავლობა ასწავლის სულიერი სიმწიფის შენარჩუნებას, ესე ვთქვათ. ბასილი დიდი ამბობს, რომ შვილი წარმოადგენს წინაპრის სულიერ მემკვიდრეობას. მედიანის შვილები ღეფა, ყეფერი, ხანოქი, აბიდაყი და ელდაღა. ყველა ესენი კეტურას შვილები არიან. იერონიმე ამბობს, რომ მოდგმის დალაგება ასწავლის წესრიგსა და პასუხისგებლობას. ეფრემასური კი ამბობს, რომ ყოველი თაობა ღვთის გეგმას ასრულებს. მისცა აბრამა ისააკს მთელი თავისი საბადებელი. ესე იგი, უფროს შვილზე მემკვიდრეობა ასწავლის სამართლიანობას, ასე ვთქვათ. საბადებელი ასახავს სულიერ პასუხისგებლობას ასევე. შემდეგ, ხოლო თავის ხარჭუბის შვილებს აბრამა საჩუქრები დაურიგა და თავის სიცოცხლეშივე მოაშორა ისინი ისააკს. თავის ძეს და გაუშვა აღმოსავლეთის მხარეში. ეფრემასური ამბობს, ეს მეექვსე მუხლი, რომ საჩუქრები ასწავლიან სიმშვიდესა და სიწმინდეს. და განშორება აუცილებელია ოჯახის წესრიგისთვის, ბასილი დიდის თქმით. შემდეგ, აბრაამის სიცოცხლის ხანი, რაც სიცოცხლა იყო 175 წელი. ესე იგი, ხანგრძლივი სიცოცხლე ასახავს სულიერ სიმწიფეს. სიბერე ასწავლის გამოცდილებასა და სიბრძნეს. შემდეგი, აღესრულა და მოკვდა აბრამი ტკბილ სიბერეში, მოხუცებული და ხანსრული და შეერთო თავის ხალხს. ესე იგი, სიკვდილი, მეგობრებო, მშვიდობით ასწავლის, რომ ესე იგი მომზადებას ესე იგი, სიკვდილი მშვიდობით ასწავლის მომზადებას აღსასრულისთვის, ხო? ესე იგი, წმინდა იერონიმე ამბობს ასევე, რომ სულიერი ერთობა წინაპართან სიკეთის ნიშანია. დამარხეს იგი ისააკმა და ისმაელმა, მისმა შვილებმა, მახპელას გამოქვაბულში, ხეთელი ყეფრონ ცხონარის ძისეულ მინდორზე მამრეს გასწვრივ. ესე იგი, სამარხი ასწავლის პატივისცემას წინაპრისადმი. წმინდა ადგილის არჩევა ხაზს უსვამს სულიერ მნიშვნელობას. ეს შემდეგი იმ მინდორზე, რომელიც აბრამა შეისყიდა ხეთელებისგან, გახსოვთ ჩვენ წავიკითხეთ, ესე იგი, იქ მარხიან
აბრაამი და მისი ცოლი სარა. მიწის შეძენა ასწავლის წესრიგსა და ღვთისნებას, ხო სამარხი ასახავს სულიერ სიწმინდეს ასევე. შემდეგ მე-11 მუხლი. აბრაამის სიკვდილის შემდეგ აკურთხა ღმერთმა ისააკი, მისი შვილი, დასახდა ისააკ ბურ-ლახაი როის მახლობლად. ღმერთის კურთხევა მეგობრებო თაობას სიხარულს, ესე იგი მატებს, ხო კურთხევა ასახავს სულიერ მემკვიდრეობას. შემდეგ ეს არის მოდგმა აბრაამის ძის იშმაელისა, რომელიც უშვა აბრაამს აგარმა სარას ყმა ქალმა. ესე იგი მოდგმა ასწავლის თაობებს შორის ნდობასა და კავშირს. ბასილი დიდის თქმით წინაპარი განსაზღვრავს შვილების სულიერ გზას. ეს არის ისმაელის ძეთა სახელები. სახელდებით მათი მოდგმის და მიხედვით ისმაელის პირმშო ნებაიოთი, მერე კედარი, ადბეელი და მიბსამი, მიშმაყი, დუმა და მასა, ხადადი, თემა, იეტური, ნაფიში და კედმა. ანუ თითოეული ეს ძე ასახავს ინდივიდუალურ, ესე იგი სულიერ დატვირთვას, ხო? 12 ბელადის მოწყობა ასწავლის წესრიგსა და სათავეობას, ასე ვთქვათ. შემდეგ ესენი არიან იშმაელის ძენი, ეს არის მათი სახელები, მათ დანებსა და ბანაკებში, უკაცრავად მათ დაბებსა და ბანაკებში 12 ბელადია თავისი ტომისა. ისმაელის სიცოცხლის ხანი იყო 127 წელი. აღესრულა იგი და მოკვდა და შეერთო თავის ხალს. სიცოცხლე და გარდაცვალება ასახავს სულიერ სიმწიფეს. სიკვდილი ასწავლის წინასწარ მომზადებას. შემდეგ სახლობდნენ ხავილიდან მოყოლებული შურამდე ეგვიპტის გასწვრივ აშურისკენ თუ მიდიხარ ყველანი ერთმანეთის პირისპირ განლაგდნენ. აჰა ისააკის მოდგმა აბრაამის ძისა. აბრაამმა შვა ისააკი 40 წლისა იყო ისააკი, როცა მოიყვანა ცოლად რებეკა, შუამდინარეთიდან მოსული არამელი, ბათეულის ასული არამელი ლაბანის და. ევედრებოდა ისააკი უფალს თავისი ცოლისთვის, რადგან ბერწი იყო იგი, უსმინა მას უფალმა და დაორსულდა რებეკა მისი ცოლი. ესე იგი ლოცვა ასწავლის არ წმენის ძლიერებას, ხო ღმერთი უსმენს გულწრფელ სევდას. შემდეგი ეჯაჯგურებოდნენ ერთმანეთს შვილები მის საშოში და თქვა ქალმა, თუ ასეა რიღასთვის ჩამესახდნენ და წავიდა უფლისათვის შესაკითხად. უთხრა უფალმა, 2 ხალხია შენს მუცელში, 2 ტომი გამოვა შენი საშოდან, 1 ტომი მეორეზე ძლიერი იქნება, უფროსი უმცროს დაემორჩილება. მოაწია მშობიარობის ჟამა და აჰა ტყუპები არიან მის მუცელში. ესე იგი ტყუპები მეგობრებო ასახავენ ადამიანური ხასიათის მრავალფეროვნებას, განსხვავება განსაზღვრავს სულიერ მომავალს. შემდეგი გამოვიდა პირველი სულმთლა წითელი და თითქოს ტყავ ფუჩით შემოსილი და დაარქვეს მას სახელად ესავი. ვიცით ხო ჩვენ? მეორე გამოვიდა მისი ძმა, ხელი ესავის ქუსლზე ქონდა მოჭიდებული და
დაარქვეს მას სახელად იაკობი. 60 წლისა იყო ისააკი მათი შობისას. მერე გამოვიდა მისი ძმა, ხელი ესავის ქუსლზე ქონდა მოჭიდებული და დაარქვეს მას სახელად იაკობი. 60 წლისა იყო ისააკი მათი შობისას. ესე იგი იაკობი უკვე ნიშანიცვლად გამოხატავს ღვთის გეგმას, ხო? ეფრემ ასური ამბობს მეგობრებო, რომ მისი ხელი ესე იგი ეს ქუსლზე ნიშნავს მართლებულ სულიერ ბრძოლას. შემდეგ 27 მუხლი. წამოიზარდნენ ყმაწვილები, შეიქმნა ესავი მარჯვე მონადირე, ველების კაცი იაკობი იყო, სრული კაცი კარვებში მცხოვრები. ბასილი დიდი ამბობს, რომ განსხვავებული ხასიათი ასწავლის სულიერ სიძლიერეს და მოწყობილობას, ასე ვთქვათ. იერონიმე ამბობს, რომ 7 ცხოვრება კარვებში ასწავლის მოთმინებას და სულიერ სიმშვიდეს. უყვარდა ისააკს ესავი, რადგან ნანადირევი იყო მისი საჭმელი, ხოლო რებეკას იაკობი უყვარდა. მოამზადა იაკობმა შეჭამადი და ესავის დაბრუნდა ველიდან დაღლილი. უთხრა ესავმა იაკობს, შემახვრიპინე წითელი, ეგ წითელი, რადგან დაღლილი ვარ, ამიტომაც ეწოდა სახელად ედომი, ანუ წითური. წითელი ფერი ასახავს წამიერ შეღავათს, ასე ვთქვათ, მაგრამ სულიერ სიფრთხილეს ასწავლის. ადამიანის სისუსტე ასახავს დროებით ყოფით მოთხოვნილებას. უთხრა იაკობმა, ახლავე მომყიდე შენი პირმშოება. თქვა ესავმა, სიკვდილის პირას ვარ და რაღაც მინდაო პირმშოება. უთხრა იაკობმა, ახლავე შემომფიცე. შეფიცა და მიყიდა იაკობს პირმშოება. ესე იგი სულიერი ბრძანება ასწავლის სიფრთხილეს და პასუხისმგებლობას. შეწირულობა და ფიცი ასახავს სულიერ შეთანხმებას. შემდეგ და ბოლო მუხლი 34. მაშინ მისცა იაკობმა ესავს პური და ცერცვის შეჭამადი, ჭამა, სვა, ადგა და წავიდა. არად ჩაგდო ესავმა პირმშოება. ღმერთმა დაგლოცოთ და გაგახაროთ. მადლობა.